მხოლოდ ამ ციგზე არ მინდა რომ თქვა, ზაზა საერთოდ ბოლოდროინდელ რომანებს ასე რომ ვისაუბრო, განსაკუთრებულ სიამოვნებას მარიჭებს აი ეს თვითონ სიტყვრობის სტილი, სიტყვრობის მანერა. ვფიქრობ, რომ ამ მხრივ ის ძალიან გამორჩეულია და ისე როგორც ზაზა გიყვება ამბავს, ალბათ ასე მხოლოდ ახერხებს თანამედროვე ლიტერატურაში, ალბათ აკამორჩილაძე ასევე და ამ ორ ავტორს აქვს განსაკუთრებული რაღაცა უნდარი, რომ ამ ენობრივ თავის ასე ვთქვათ, აი ამ მაგიაში თუ შეიძლება ასე ითქვას, ვთქვათ, გახვიოს ეს კითხვაც. გარდა ყველაფრის არის თვითონ თავისთავად ძალიან საინტერესო ტექსტი. საინტერესო არის რამდენიმე კომპონენტის გათვალისწინები, ზოგი სიუჟეტია ძალიან უცნაური, როგორცაც ძაზას ტექსტებში ხდება ხოლმე და ეს ძალიან შეუძლია თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში. ამ ტექსტის ანალიზია შესაძლებელი, ან ინტერტექსტი არის ძალიან საინტერესო. თავისთავად გიბიძგებს რომ უფრო უფრო ღრმა შეხვიდეს თქვათ ღრმა შრეებში. ამის შესაძლებლობას ვიმეორებ, ქართული ლიტერატურა არ გაძლევს ხოლმე თანამედროვე. ანუ აქ ეს ტექსტები, ზაზას ტექსტები გაიძულებე რომ რაღაცა იკლიო და იფიქრო. შეიძლება იკამათ ვარ დაეთახო არ მომეწონოს, მაგრამ ფიქს აუცილებლად გაიძულებს. ასევე მიასევე მომწონს ეს ტექსტი იმითაც რომ ის ასევე განსხვავდება თანამედროვე ლიტერატურული ტექსტებისგან. აი სული არ არსებობით ავტოფიქსაციის ელემენტის, ანუ მარტივად რო ვთქვა, აი ეს რაღაცნაირად ლიტერატურა, დღიურები, რომელთაც ცავსია თანამედროვე ქართული პროზა, ხო, რაღაცნაირად ასე ემპირიულ სტაბილებს არ ცდება ხოლმე, როგორც წესი, ზაზა სულე თავისუფალია ამისგან. ეს არნიშნავს, რომ რაღაც მისი განცდა არ არის დამაჯერებელი და გულწრფელი და სუბიექტური არ არის, მაგრამ აი ავტოფიქსაციები არა და ძალიან მოწონს. რაღაც ობიექტურ ამბავს ეს ყოველთვის მისგან გამომდინარე არის. ეს ძალიან საინტერესოა ხარ. კლასიკური ტექსტია, იგადებით რომ კლასიკურ ჩარჩოებზიზის ძალიან ასე ვთქვათ არ ცდება აი ლიტერატურის ჩარჩოებს თვითონ ავტორი და აი ეს პროვოკაციულობა რომელიც შესაძლოა ძალიან ჩანდა და ძალიან ზუსტადაც და სწორადაც ჩანდა ვთქვათ ადიბასში ან სხვა სიმფსონებში ან წერილში აქ ესეთი რამ არ არის. აქ არის ძალიან ღრმად ჩადებული ნაღმები, თუმცა ნაღმები მაინც არის. ასევე ძალიან ფინალია ზა საშიში, ამ ფინალის საკითხის შემდეგ მე ძალიან მეშინოდა მასივრის გამოღება და არ ვიტყვი